10 საათი 32 წუთი რუბრიკა ცოცხალი ბიბლიოთეკა თამარ ტარტარაშვილთან ერთად მოგესალმებით თამარი, მოგესალმებით თქვენ სტუმრს. მოგესალმებით. მართლა არ წაგართმევთ დროს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი სტუმარი ყავს და ბუნებრივია თქვენი დრო გამოვიყენოთ სრულად და შესაბამისად მაყურებელსაც ვაძლევთ საშუალებას რომ მოისმინოს თითოეული წუთი წამი ასეც სტუმართან ერთად. მოგესალმებით შორენა მერაბ, მივესალმები ობიექტივის მაყურებელს და ბედნიერ დღეს ვუსურვებ მთელ საქართველოს. როგორც ყოველთვის ყოველ ოთხშაბათს ცოცხალი ბიბლიოთეკა პირდაპირ ეთერშია, რა თქმა უნდა, საგანმანათლებლო მიმართულებით და ამასთანავე არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში მიმდინარე აქტუალური თემებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ახლო აღმოსავლეთის თემებზე, კონკრეტულად კი სირიის კრიზისზე. ცნობილია, რომ სირიაში მოვლენები, კრიზისი საკმაოდ შემცირდა, ესე ვთქვათ, რომ დაძაბულობის პიკი აღარ არსებობს. თუმცა, როდესაც დაძაბულობა იყო სირიაში, არსებობდა იმის საფრთხეები, რომ ტერორისტული ნაკადი გადმოსულიყო საქართველოშიც და ამასთანავე და ზოგადად ამიერკავკასიაზეც და ამის მაგალითიც უკვე გვაქვს ჩვენს გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მიმდინარე ტერორისტული ნაკადი, რომელიც იყო და საქართველოს სახელმწიფომ მოახერხა მისი ლიკვიდირება. თუმცა არსებობს გარკვეული საფრთხეები, მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მიმდინარე წლის 18 სექტემბერს მომხდარი ფაქტი, რომელიც სირიაში განხორციელდა, სადაც ისრაელის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებმა ჩაამოაგდეს, ესე რომ ვთქვათ, სირიის დიახ, რუსეთის თვითმფრინავი და რამოდენიმე რუსი სამხედროც დაიღუპა. ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ბრიგადის გენერალი ბატონი ამირან სალუქვაძე, რომელიც არის ამასთანავე ანალიტიკოსი და სამხედრო პოლიტიკური ექსპერტი. მოგესალმებით ბატონო ამირან. მადლობა რომ ჩვენ დრო დაგვიტვენთ და ჩვენთან ხართ დღეს სტუმრად. მოდი დავიწყოთ აი ამ აქტუალური თემით. როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა აი ამ მოვლენებმა დაძაბოს ურთიერთობები რუსეთ-ისრაელს შორის და ამასთანავე შესაძლებელია თუ არა სირიაში ისევ მოხდეს აი ამ პროცესების გართულება, დაძაბულობა. და ამასთანავე ჩემს მეორე კითხვას, ტრადიციულ კითხვასაც მოვაყოლებ, თქვენ როგორც მოგეხსენებათ ხართ დღეს ცოცხალი ბიბლიოთეკის სტუმარი, ლეგალით როგორც ცოცხალი წიგნი, როგორი განცდა, როგორი ფსიქოლოგიური, ემოციური ფონია, როდესაც თქვენ როგორც ცოცხალ წიგნს ისე მოგმართავენ. მადლობა დიდი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად ვარ თქვენს დილის გადაცემაში, ძალიან სასიამოვნოა. თუმცა სამხედროების ერთად ადრე ვიწყებ დილასაც. 6 საათზე ვარ მიჩვეული, მაქსიმუმ 7-ზე, ასე რომ თანამოაზრე აქვს საკითხი, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვაუდრო და 7-ზე უნდა დაიწყოს. და მე ვიცი თქვენ ეგრეთ წოდებული ჩინეგანი წესი და ზოგადად მე უკვე მომხრემყევ ხართ ამ კუთხით. ვარ მოქმედ სამსახურში თუ არა, ჩემი დილა მან 7 საათზე იწყება და გვიან თავდება. ეს ალბათ სამსახურმა მიმაჩვია. პირველი კითხვით დავიწყოთ, მეორე კითხვა ჩემთვის სიახლეა ცოტა არა ვარ თქვენს. ცოცხალი წიგნი? ხო, გაცნობილი კარგად და თუ გამარკვევთ უფრო კვალიფიციურად გაცნობთ პასუხს. სირიას რაც შეეხება, სწორად აღნიშნეთ თქვენ, იყო პიკი, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ბობოქრობის პერიოდში, როცა მთელი მსოფლიო იყო ფაქტიურად დაძაბული, განსაკუთრებით იმ კადრების შემხური, რომელსაც შეგნებულად ავრცელებდა ეს ტერორისტული ორგანიზაცია. არ მოუყვები ახლა მთელი პერიოდის განხილვას. ფაქტიურად ისლამური სახელმწიფოს აქტივობა მინიმუმამდე არის დაყვანილი იმ პერიოდთან შედარებით დღეს სირიაში. მაგრამ დაახლოებით 1 წელია უკვე, ასე იგი, მას შემდეგ რაც ისლამური სახელმწიფო მაქსიმალურად შესუსტა, ფიქსირდება ახალი ეტაპი, ახალი ფაზა ამ ომის, ეს არის გარემო თამაშების დაპირისპირება სირიის მიწაზე და ზოგადად ახლო აღმოსავლეთში. ახლო აღმოსავლეთში არ არის მხოლოდ სირიაში დაძაბულობა, ჩვენს მედიაში ავრცელდება სხვა ცხელი კერები და ამ თემებზე საინტერესო იქნება თუ მედია ჩაუღრმავდება და ზუსტად ანალიზზე და საერთოდ ანალიზის და ანალიტიკის მნიშვნელობაზე ჩვენ ალბათ თუ გვექნება დრო ვისაუბრებთ გადაცემის ბოლოს, შევეცდებით ყველანაირად სირიას მოვჭებით.
ხო, ანუ რას ნიშნავს ეს ვიცით ჩვენ რომ სირიაში გარდა იმ შიდა ძალებისა, რომლებიც მოქმედებენ, ეს არის ასადის სამთავრობო ძალები, ოპოზიციური ძალები, რომლებზეც გავლენა სხვადასხვა გარე აქტორებს გააჩნიათ, მაგალითად თურქეთს, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო, რომელიც შესუსტებულია, მაგრამ სხვადასხვა ესე იგი ფორმით არის შენარჩუნებული და სხვადასხვა რეგიონებში და რა თქმა უნდა ქურთული მოძრაობა, რომელიც არის ერთ-ერთი აქილევსის ქუსლი საერთოდ ამ ახლო აღმოსავლური პროცესების. და გარე მოთამაშეები საკმაოდ დიდი სია არის, რომ ჩამოუთვალოთ, ეს არის ამერიკა, რუსეთი, თურქეთი, ირანი, საუდის არაბეთი, ევროპული წამყვანი სახელმწიფოები, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ. იგივე ჩინეთიც, ჩინეთს საკმაოდ სერიოზული ინტერესები გააჩნია რეგიონში და სერიოზულ ინვესტიციებს ახორციელებს სირიაში. აი ესეთი სურათი არის ძალიან მოკლედ, სიტყვა რომ არ გამექცეს და აი ამ ისლამური სახელმწიფოს დასუსტების შემდეგ უკვე როცა აი ესეთი მძლავრი მტერი აღარ აყავს იქ მსოფლიოს, უკვე წინა პლანზე წამოვიდა ის ინტერესები, რომელი ინტერესებიც გააჩნია ამ გარე აქტორებს და ეს ინტერესები არის ურთიერთ საპირისპირო. აი ეს ინტერესები, საპირისპირო ინტერესები ზუსტად იწვევს იმ დაძაბულობებს, რომელი დაძაბულობის ერთ-ერთი მაგალითი არის ის, რაც დღეს რუსეთსა და ისრაელს შორის ხდება. კი, შესაძლოა ჩვენ ერთი სიტყვით დაუკავშიროთ ეს ყველაფერი რაღაც თითქოს გაუგებარ ავიაციო ინციდენტს, რომელმაც გამოიწვია რუსული სადაზვერვო თვითმფრინავის, ილოცი ტიპის თვითმფრინავის კატასტროფა, ანუ განადგურება საზეიმტო რაკეტით და მოხვა 15 სამხედრო მოსამსახურის მსხვერპლი. ეს რომ უბრალო ინციდენტი ყოფილიყო, რაც ხდება საომარ ვითარებაში, მით უმეტეს ისეთ საომარ ვითარებაში, სადაც არა ორი ან სამი სახელმწიფო ებრძოლება ერთმანეთს, არამედ ამდენი გარე და შიდა მოთამაშეა წარმოდგენილი და რომ ნახოთ აი ამ გარე მოთამაშეების ინტერესები, უბრალოდ დიაგრამა რო დაგხატოთ, ერთი დიდი აბლაბუდა გამოვა და კარგად ჩაუხედავი ადამიანი ვერც კი გაერკვევა საერთოდ რა ხდება სირიაში და ზოგადად ახლო აღმოსავლეთში და არათუ ჩაუხედავი ბევრი ჩემი კოლეგა და შესაძლოა ხშირად მეც ვწდები ხოლმე იმ პროცესების შეფასებაში, რაც იქ ხდება. ანუ ეს რომ ყოფილიყო უბრალო ინციდენტი, იმას მოყვებოდა სტანდარტული პროცედურები, ერთობლივი კომისიის შექმნა, ნორმალურად გამოძიება ყველაფრის და სახელმწიფოებს შორის ამ პრობლემის, რა თქმა უნდა, სერიოზული პრობლემაა, როცა შენი სამხედროები იღუპება, ამ პრობლემის მოგვარება, მაგრამ რუსეთი წავიდა საკმაოდ ხისტი მიმართულებით, ხისტი გზით, ესე იგი ძალიან მოკლე ვადებში დაადანაშაულა ისრაელი ამ ინციდენტის პროვოცირებაში და თვითონ ამ პროვოცირების დასაბუთება ძალიან პრიმიტიულად ხდება, პრიმიტიული სიტყვებით, გათვლილია მასაზე და ნებისმიერი სპეციალისტი, რომელიც იცის და ჩემი სპეციალობა ჰაერსაცინაო თავდაცვა და ჰაერსაცინაო ბრძოლები რა არის, ჩემთვის კარგად არის გასაგები. ის რაც იქ მოხდა, ანუ რასაც რუსეთის მხარე ამბობს, რომ თითქოს 4 F-16 ისრაელის ამოეფარა ჭყალებში, რა თქმა უნდა, ილოს. ნუ რეალურად მართლა შესაძლოა ამოეფარა, რადგან თუ ჩვენ ავიღებთ ერთ პოზიციაზე მხოლოდ საზენიტო სარაკეტო კომპლექს, შემდეგ გავავლებთ პირდაპირ სორხას იმ ილოცამდე, ანუ დაახლოებით ამ ილოცის უკან აი ამ ხაზზე მოხდა განლაგება, ანუ შემოფრენა აი ამ ებრაული თვითმფრინავების, მაგრამ რომ ყოფილიყო სირიასა და სირიის ძალებსა და რუსეთის იქაურ ძალებს შორის ნორმალური კოორდინაცია, ეს ინციდენტი რა თქმა უნდა არ მოხდებოდა და არ იყო სავალდებულო სრულიად, თუ იცოდნენ რომ იმ რაიონში იყო რუსეთის სადაზვერვო თვითმფრინავი, ცეცხლი გაეხსნათ ებრაული თვითმფრინავებისთვის, რადგან თუ მათ უკვე შეასრულნენ ამოცანა, ბრუნდებოდნენ უკან, ჩათვალეთ რომ ვერ აღკვეთეთ, თუ ჯერ არ შეუსრულებიათ ამოცანა, ხო, ანუ არ დაუბომბავთ, შეიძლებოდა ცხელი ხაზით მოქმედება და გასვლა ისრაელთან კავშირზე და ამ ინციდენტის აღკვეთა, ანუ ჩაარულიყო რუსეთი, ხო, ანუ აქ არის ჩვეულებრივი
რაღაც უპასუხისმგებლობა, მიშვებული პროცესები, ანუ დინებაზე მიშვებული პროცესები საომრმოქმედებებში, რომელიც გრძელდება წლებია და გადაზრდილია რუტინაში, აი ამ რუტინაში მსგავსი ინციდენტები ხდება, მაგრამ რუსეთი წავიდა გართულებაზე სირიასთან და ეს გართულება ზუსტად უკავშირდება იმ ინტერესების კვეთას, რაც სირიის მიწაზე ხდება. ანუ რაშია ეს? შევაჯამოთ მოკლედ შეიძლება ამ ყველაფერმა რუსეთ-ისრაელის ურთიერთობაზე იმოქმედოს და მათ შორის ურთიერთობები დაიძაბოს? რუსეთ-ისრაელის შორის უკვე დაძაბულია ურთიერთობები, რადგან საკმაოდ მწვავე რიტორიკა არის რუსეთის მხრიდან. ისრაელი უარყოფს თავის მონაწილეობას ამ ინციდენტში. ძალიან მოკლედ დაუბრუნდები იმ ინციდენტს. ანუ თუ ისრაელის პილოტებმა დააფიქსირეს საზეიმთო კომპლექსის აქტივობა იმ მომენტში, როცა ისინი იმყოფებოდნენ საბრძოლო ამოცანის შესრულების მარშრუტზე, საკმაოდ გასაგები არის მათი მხრიდან, რომ მონახეს უსაფრთხო ადგილი იმისათვის, რომ მათ წინააღმდეგ ცეცხლი არ გახსნილიყო. აბა რა უნდა იქნა ახლა ებრაელ პილოტებს, უნდა გადაფარებოდნენ რუსულ თვითმფრინავს თუ გამოსულიყვნენ უნდა ისეთ ადგილას, სადაც მათ წინააღმდეგ გიოლი იქნებოდა საზეიმთო ცეცხლის წარმოება. ხომ? ანუ აბსურდი არის, აბსურდული ბრალდება არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რუსეთი შეგნებულად ჩემი აზრით წავიდა ამ განსხვავებაზე და რა არის ამ განსხვავების მიზეზი? მეორე იმ ინტერესთა კვეთა და ეს ინტერესები რა არის? ვიცით ჩვენ რომ ისრაელი ამ წლების განმავლობაში მეტწილად ახორციელებს მხოლოდ ირანული ობიექტების დაბომბვას, ანუ ან ირანის გავლენის ქვეშ მყოფი ტერორისტული ორგანიზაციების განადგურებას და აი ამ ამოცანის შესრულებაში ისრაელის დედანაშაულება ანუ ისინი არ იკვეთებოდნენ სირიის ინტერესში. ისრაელის სამხედროები არ იკვეთებიან ამ შემთხვევაში რუსეთს არ იკვეთებიან, ხო? არც რუსეთს, არც სირიის სამთავრობო ძალებს ისინი ირანულ დაჯგუფებებს და რუსეთმა იმის ნაცვლად რომ ესე იგი მოახდინოს ზეგავლენა ირანზე და აი ეს დაჯგუფებები როგორმე გააყვანინოს ირანს იქედან და მოახდინოს დეესკალაცია სიტუაციის პირიქით მიდის გამწვავებაზე ეხმარება ირანს და ეს კოალიცია რომელიც ჩამოყალიბდა ანუ ბჭყალებში კოალიცია რა თქმა უნდა მაგრამ საკმაოდ შეთანხმებულად მუშაობენ ეს არის თურქეთი, რუსეთი და ირანი სირიაში ისრაელისთვის არის სერიოზული გამოწვევა და ის რეალობა დღეს რაც ახლა დაიხატა ანუ დაპირისპირება ისრაელ-რუსეთს შორის და რა ის ზომები რაც რუსეთმა განახორციელა იყო საკმაოდ პროგნოზირებადი ჩემს 19 სექტემბერს მივეცი ინტერვიუ რეზონანს და ჩემს Facebook-ის გვერდზე დევს ეს ინტერვიუ პროგნოზები პირდაპირ მიწერენ რომ მაქსიმუმ რასაც რუსეთი გააკეთებს ეს იქნება ისრაელის მიმართულებაზე საჰაერო თავდაცვის გაძლიერება და ზუსტად რამდენიმე დღეში მიიღეს გადაწყვეტილება ისრაელისთვის სირიისთვის უბრალოდ ისრაელის მიმართულებაზე სირიის საჰაერო თავდაცვის გასაძლიერებლად S300 ტიპის კომპლექსის გადაცემაზე. ანუ მათი ის ნაბიჯები არის საკმაოდ პროგნოზირებადი, იქიდან გამომდინარე, როცა გაანალიზებ ყველაფერს. სამხედრო გასაგებად რომელი ქვეყანა უფრო ძლიერია ისრაელი, ირანი თუ რუსეთი? გასაგებია უკვე. მაგრამ თქვენი ანალიტიკური ხედვა. რუსეთის ახლად სამხედრო სიძლიერის შედარება რეგიონის ქვეყნებთან არ შეიძლება, განსაკუთრებით იმ ბირთვული პოტენციალის გათვალისწინებით, რომელიც რუსეთს გააჩნია და დღეს ახლად როგორც მინიმუმ 3-ეულში და 5-ეულში რუსეთის არმია შედის, ახლა თუ მეორე ადგილზე არ ავიღებთ და საერთოდ ევროპას დასავლეთს და ზოგადად სოფლიოსაც გამოიყარა რუსეთის არმიის აღმავლობა აგვისტოს ომის შემდეგ. მათ სერიოზული დასკვნები გამოიტანეს ჩვენგან განსხვავებული და ესეთი დემონსტრება მოახდინეს, როდესაც პუტინმა ჩაიბარა ერთ-ერთი მაგალითად მათ შორის საზღვაო აღლუმი, ეს იყო საოცრება და ეს დემონსტრებაც მან მოახდინა. მოდით თემას არ გადავუხვიოთ და ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ სირიის თემას. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ბატონ ამირანს არაერთი ინტერვიუ და თავისი ანალიტიკური მოსაზრებები აქვს. მას გააჩნია თავისი Facebook გვერდი, შეგიძლიათ მოძებნოთ ამირან სალუქვაძე ქართულად და ამასთანავე YouTube-ზე შეგიძლიათ და არაერთ მის ანალიტიკურ მოსაზრებებს გაეცნოთ. ბატონო ამირან, არ შეიძლება რომ ასევე არ შევეხოთ ქურთების თემას. როგორც ვიცით, მათ აქვთ გარკვეული ტერიტორიული პრეტენზიები და უნდათ მათ ქურთისტანის ესე ვთქვათ შექმნა და როგორი სიტუაცია
ამ ეტაპზე დაწყნარდეს სიტუაცია თუ რა ხდება და არის თუ არა იმის პერსპექტივები რომ მათ შექმნან ეს ტერიტორიული ქურთისტანის ტერიტორიული ერთიანობა ან ასე ქურთისტანი რო შექმნან თუ არის ამის პერსპექტივა ძალიან მოკლედ რო გვიპასუხოთ იმ დროში ძალიან ვიწყებით საერთოდ ახლო აღმოსავლეთი საკმაოდ პირობითად შეიქმნა პირველი მსოფლიო ომის შედეგებისგან გამომდინარე და ის რუკა ჩვენ რომელიც გვაქვს დღეს ახლო აღმოსავლეთში არის იმ პრობლემების გაუთვალისწინებლად, ანუ იმ პრობლემების გათვალისწინების გარეშე შექმნილი, რაც იქ არსებობდა და ქურთული პრობლემა არის ერთ-ერთი ის სერიოზული თემა, საკითხი, რომელიც არასდროს არ დამშვიდდება, სანამ ქურთები არ მიაღწევენ თავის საწადელს, მიაღწევენ თუ არა ამაზე პროგნოზს ვერავინ გააკეთებს. ფაქტია, რომ დღევანდელი მდგომარეობით ეს საკმაოდ შორეულ პერსპექტივაშია, რადგან ძირითადი წამყვანი სახელმწიფოები რეგიონის ეს არის თურქეთი, ირანი, ერაყი, რომლებსაც ასევე გააჩნიათ ქურთული პრობლემა, იქაც არიან საკმაოდ მჭიდროდ დასახლებულები, მეტწილად რა თქმა უნდა თურქეთში არის, თურქეთისთვის არის ძალიან სერიოზული გამოწვევა, ეწინააღმდეგებიან ამ პროცესს, ვიცით ჩვენ ერაყში გამოცხადდა ქურთისტანის დამოუკიდებლობა, ჩაატარეს რეფერენდუმი, რომელიც არცნო მსოფლიო და ეს უკვე მეტყველებს საერთოდ მსოფლიოს დამოუკიდებულებაზე ამ პრობლემასთან დაკავშირებით. მე რუკაზე შეგნებულად გავუსვი ხაზი, იმიტომ რომ საკმაოდ კომპაქტურად არის 20-დან 30 მილიონამდე ქურთი, ეხლა ომის დროს მოხდა რა თქმა უნდა გადინება გარკვეულწილად ამ მოსახლეობის, მაგრამ აი კომპაქტურად 4 სახელმწიფოს ტერიტორიაზე, როგორც ჩამოუთვალე თურქეთი, ირანი, სირია, ერაყი არიან ქურთები განლაგებული და მათ რატომღაც არ მიეცა თავის დროზე, როცა ამ რეგიონის დახაზვა ხდებოდა და გაყოფა, გადანაწილება, რატომღაც მათ არ მიეცა თუნდაც პატარა რაღაც დღეს არის იმის პერსპექტივები, რომ ამ ეტაპზე და უახლოეს პერიოდში ამის პერსპექტივა არ არის, მაგრამ საკითხი ყოველთვის იქნება აქტუალური და ყოველთვის გამოიწვევს დუღილს რეგიონში. დიდი მადლობა ბატონო ამირან. მოდი საქართველოსაც შევეხოთ, ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები, ისინი ყოველთვის გავლენას ახდენენ საქართველოს, ესე ვთქვათ, სტრატეგიული განვითარების გეგმაზე, ვინაიდან საქართველოს გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და ძალიან მნიშვნელოვანია ამ მოვლენების ანალიზები და განჭვრეტა. გარდა სახელმწიფო ანალიტიკური სამსახურებისა, მუშაობენ თუ არა აი ამ მიმართულებით კერძო ანალიტიკური ცენტრები და რამდენად ძლიერად? საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ანალიტიკურ საქმიანობას არ ექცევა ყურადღება ისევე როგორც ბევრ რამეს ჩვენ ქვეყანაში. და ეს ტრადიციულად ამას მე არ ვამბობ მხოლოდ დღევანდელ მდგომარეობაზე, ანალიზის გარეშე არავინ არაფერს არ აკეთებს, აი ეგეთ კერძო პირი, აი ეგეთ ბიზნესმენი, თქვენ ვერ ნახავთ ვერცერთ პრეცედენტს, როცა ბიზნესი შემოდის მაგალითად სადმე ბაზარზე, ის არ ახდენდეს ბაზრის შესწავლას, ანალიზს, დეტალურს და მხოლოდ ამის შემდეგ იღებს გადაწყვეტილებას, ხო? გამორიცხულია სხვაგვარად. ჩვენ სახელმწიფოს მშენებლობა დავიწყეთ პირველად, პირველად არ ვამბობ, ჩვენ დიდი მრავალსაუკუნოვანი ისტორია გვაქვს, მრავალ ათასწლეულიანი უფრო სწორად, მაგრამ ვამბობ 1918 წელს, როცა მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, მაშინაც დავიწყეთ რაღაც დაუფიქრებლად, მივყევით დინებას, ასე ვთქვათ და მოვიტეხეთ კისერი და იგივე გზაზე ვართ. საბჭოთა კავშირის დასვლის შემდეგ თქვენ ვერ მაჩვენებთ ნორმალურ კვლევით საბუთს ამას ნაშრომს, სადაც გააზრებული არის მთლიანად რა ხდება ჩვენს ირგვლივ, რა რეალობაში აღმოჩნდით, ვინ ვართ, რას წარმოვადგენთ და ხო, რისი შექმნა გვინდა და დღემდე არ მეოთხედი საუკუნის განმავლობაში რამდენჯერმე მოვიტეხეთ კისერი და არც ერთი აი ეს წინააღმდეგობა ჩვენ რაც შეხვდა პირველი ომი, მეორე, მესამე სამოქალაქო ომები არაფერს არ ვაანალიზებთ და დღესაც ვდგავართ გზაზე, არა გვაქვს ელემენტარულად ჩამოყალიბებული მიზნები, ამოცანები, საერთოდ მივდივართ, როგორ სახელმწიფოს ქმნით და რა გარემოცვაში ეს ყველაფერი შესასწავლია, აი როცა ჩვენ სირიაზე ვსაუბრობთ და იმ ინტერესებზე, რომლებიც გარე აქტორებს გააჩნიათ სირიაში, ანალოგიური სიტუაციაა საქართველოში და ჩვენთანაც უამრავ მოთამაშეს, გარე მოთამაშეს გააჩნია საკუთარი ინტერესები და ნებისმიერი სახელმწიფო თუ არ მოერგება ამ ინტერესებს, ის რა თქმა უნდა წარმატებებს ვერ მიაღწევს და თვითდინებით არ შეიძლება. ამიტომ
რა ვიცი, თქვენ ვერ დამისახელეთ მე ვერც ერთ ანალიტიკურ ცენტრს, სახელმწიფო ანალიტიკურ ცენტრს, კვლევით ინსტიტუტებს. არ არის ეს ყველაფერი ჩაკვდა და ჩვენ ვართ აი დინებაზე ადამიანები, რომლებსაც ხელეწიფებად და ზოგი ქმნის რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია, ზოგი ესე ფიზიკური პირი მაგალითად მე საქმიანობა მომწონს ეს საქმიანობა და ამიტომ და ასე შემდეგ. ეხლა რა თქმა უნდა ამ ადამიანების სწორი გამოყენება. რა თქმა უნდა სამინისტროებში არის ანალიტიკური ცენტრები, დეპარტამენტები, დირექტორატები, სად როგორ ქვია, ეს არის დავიწყოთ გარედან საგარეო დაზვერვა, ხო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, სუსი და ასე შემდეგ. იგივე კანცელარიაში არის რაღაც ჯგუფი მაგრამ უნდა შეიქმნას ინსტიტუტები, უნდა შეიქმნას კოლექტივი ცენტრები, რომლებიც იქნებიან სახელმწიფო დოტაციაზე და არა გარე გრანტებზე და დაფინანსებებზე ორიენტირებული. ეს არის აუცილებელი. უღრმესი მადლობა ბატონო ამირან, თუმცა ძალიან ბევრი კითხვები გვინდა და რა დაგვეცათ საწყარად ვეღარ მოვახერხეთ, ანუ თქვენ აღნიშნეთ კერძო ცალკეულ ექსპერტებზე, როგორც ვიცით საქართველოში არიან რამოდენიმე, რომელიც ახლო აღმოსავლეთის საკითხებზე მუშაობენ და იმეც ვიტოვებთ, რომ ისინი ჩაერთვებიან ან ერთვებიან კიდეც სახელმწიფო ანალიტიკური სამსახურებთან ერთად კრიტიკულ სიტუაციების მართვაში. უღრმესი მადლობა ჩვენ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ამირან სალუქვაძე შეგიძლიათ მოძებნოთ Facebook-ზე ან ინტერნეტ სივრცეში და გააცნოთ მის მოსაზრებებს ბედნიერ დღეს ვუსურებთ. უღრმესი მადლობა თამარ შენ და დიდი მადლობა ბატონ ამირას. მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ ბატონ ამირას მოვიწვევთ თამარსებოდი ალექსეევა პირიქით გავუხარდება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა მასთან კიდე ძალიან ბევრ საკითხებზე საუბარ, სადაც მართლაც სწორი და ზუსტი ანალიზი იქნება პროფესიონალის მხრიდან. დიდი მადლობა სანას და მაყურებელს და თან დავამშვიდობე ჩვენ დილა მე ძალიან მარტივად ჩვენს მაყურებელს დავამშვიდობებ ბედნიერ დღეს ვუსურვებ და თამარს